მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს 12-ზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ და პოლიციამ ბიძინა ივანიშვილის მუქარის აღსრულება დაიწყო. დაკავებულია ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი გიგი უგულავა. ევროპული საქართველოს ლიდერი ეროვნული ბიბლიოთეკის შენობასთან მაშინ აიყვანეს, როდესაც ის მოქალაქეებთან ერთად პასუხს ითხოვდა თეა წულუკიანისგან და ქართული ოცნების უპრეცედენტო ტყუილს აპროტესტებდა. ვრცელდება ინფორმაცია, რომ დაკავებულებს შორის არიან ოპოზიციის სხვა ლიდერებიც. ქეთა ცისქიშვილი განაგზობს ახლა საუბარს პირდაპირ ეთერში. ქეთა, გისმენთ. მიშა, როგორც ჩანს, გიგი უგულავა განარიდეს ტერიტორიას და ის ახლა ტაქსით დაბრუნდა. ბატონო გიგი, რომ გითხრათ თქვენი დაკავების თუ გარიდების შესახებ? სიმართლე გითხრათ, რაღაც ამ დაგვარს ველოდი, იმიტომ რომ რამდენიმე დღეა სულ ესე გრაციაში გადმოცემდნენ. ისე აღმოჩნდა, რომ სულ გარშემო პოლიციელები მედგა და უცბად მეტაკნენ და წამიყვანეს. დანარჩენი თქვენ თვითონ ნახე ახლა და არ მიყვარს ამ თემაზე ლაპარაკი, მაგრამ ეს რა ქვია. არ ვიცი, გზაში რა განმარტებაც გააკეთეს, იყო ის, რომ თქვენ ვინაიდან ბრძანდებით ერთ-ერთი ლიდერიო, თქვენ სიტყვა შეიძლება ესკალაცია მოყოლოდა და გაგარიდეთოდა. ჩემ სიტყვას თუ რამე ესკალაცია მოყოლოდა, ეს მხოლოდ შეიძლება. ბატონო გიგი, დაგიხიეს? მივიღო როგორც კომპლიმენტი. ბატონო გიგი, პიჯაკი დაგიხიეს, ხო ოპერატორს ხო რომ გადაიღოს კადრი. შეუერთდები ჩვენს მანიფესტაციას, რა თქმა უნდა, ეხლა აბარას ვიზამ, გამოვიცვლი უბრალოდ რაღაც ესე აღმოჩნდა, რომ ყველა გილი მოხეული მაგ და მორღეული. გიგი, ესეთ რადიკალური. რაც ეხლა ამ თვითონ ზომას აბსოლუტურად არაფრის მაქმნის საქმით არიან დაკავებული. ეხლა რა მნიშვნელობა აქვს ვის დაიჭერენ, ეს ბრძოლა არ დასრულდება ამით, იმიტომ რომ შეუძლებელია ხალხმა ამის უკან რაც არის შეუძლებელია თუ ჩვენ როგორც საზოგადოება მეს გადავყლაპეთ, მაშინ ჩვენ აღარ ვიქნებით როგორც საზოგადოება. ეს ეხება ქართული ოცნების ამომრჩეველსაც და ნებისმიერ სხვას. ვინ მოგწონს, ვინ არ მოგწონს, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. თუ ამისთანა საუკუნის მზაკრობა გავა, მაშინ გავა ყველაფერი. მაშინ ჩვენ უნდა ჩავაბაროთ, ესე იგი ჩვენი ქვეყანა. და საპირწონეთ ერთადერთი რამეა, საპირწონეთ არის სამართლიანი არჩევნები, რომელსაც მოსახლეობის უმრავლესობა ეხება. ამიტომ დაჭერა იქნება, განრიდება იქნება, მარსზე გაფრენა იქნება. აბსოლუტურად არაფერი იქნება. ხო ნახეთ, ივანიშვილი იმუქრება ზოგძელვადიანად, ზოკლიმოკლევადიანად და ამ კაცს თავგანწირვა ცუდი სიტყვა გონია. და ამდენი თავგანწირული ადამიანი მე მართლა არ მინახია და ეს უნდა აშინებდეს და რეალურად ამიტომაც არის დამხმარე. იგი სხვა ადამიანების დააკავეს შეიძლება ითქვას, რომ ბიძინა ივანიშვილის გუშინწინდელი განცხადების აღსრულება. რა თქმა უნდა და ეს ფსკერის მხრეტავი მინისტრი, რომელიც აიაგერე ხმა, რის გამოც ჩვენ ბიბლიოთეკასთან მოვედით, ერთ-ერთი ამის არის ადამიანი, რომელიც მუდამ მხოლოდ სიძულვებს, მხოლოდ შურისძიებას, აი რომ გამოდის სკდება ბოღმისაგან, ხო? პირდაპირ იმუქრება ოპოზიციას, რომ დაგიჭერთო იქ ბოქრომი მატროსოვს არ დაადოთო, აბსოლუტურად უკბილო ხუმრობებით გამოირჩევა. ეს ამ მთავრობის არსენალში დარჩა მარტო ძალოვანი მეთოდები. აბსოლუტურად ბოლომდე გაშიშდა. ჩვენ როდესაც ვამბობდით, რომ ივანიშვილი თავისი მენტალობით და მოდმით არის რუსული მოვლენა, ბოლომდე გაშიშდა, იმიტომ რომ იქცევიან ზუსტად ისე როგორც რუსეთში იქცევიან, ისე აქცევიან გადააქციეს სამართალდამცველები როგორც რუსეთში. ანუ ყველაფერი ხდება ისე როგორც რუსეთში. აი ეს არის ივანიშვილის მთავარი საფრთხე და მთავარი ის არის, რომ არჩევნებიც უნდა გახდეს ისეთი როგორც არის რუსეთში, რაც არის დაუშვებელი, იმიტომ რომ თავისუფალი არჩევანი არის ყველაფრის საფუძველი ამ ქვეყანაში. ამიტომ არის ჩვენი ბრძოლა უკომპრომისო და თავგანწირული მათ შორის როგორც ივანიშვილი ამბობს. მადლობა დიდი, თქვენ უსმენდით გიგი უგულავას და სულ ცოტა ხნის წინ გაკეთდა ასევე კომენტარების და მაყურებელმა ახლა შეუძლია ნახოს რა მოყვა გიგი უგულავას ტერიტორიიდან განრიდებას. იმ სამარცხინო ბრძანების შესრულებისთვის, რომ კლოუნ წულუკიანს დისკომფორტი არ ქონეს. ეს არის სირცხვილი, რომ ასეთ ბრძანებებს ასრულებენ პოლიციას. სირცხვილი ამ ხედავთ, რომ ნაცვლად ადამიანების პრობლემების მოსმენისა ყველანაირად ზღუდავენ ამ ადამიანებს, ამ საზოგადოებას პარლამენტის დეპუტატები დილით 9 საათზე შეაპარეს შენობაში ქალბატონი წულუკიანის შესაყარებლად. ამ შენობაში გამოიყვანეს პოლიციის ასეულობით ადამიანი და აჭიდავენ ამ ადამიანებს და აძალადებენ ამ ადამიანებს. აკავებენ ყველას. ჩვენი გაბედეს ორი წარმომადგენელი დააკავეს იმის გამო, რომ აპროტესტებდნენ დღევანდელი ხელისუფლების ქმედებებს და ითხოვდნენ წულუკიანთან შეხვედრას. დღეს მოძრაობა გაბედე მოვედით აქ სასტვენების მეგაფონების გარეშე მოვედით, იმიტომ რომ მოგვეთხოვა შეხვედრა წულუკიანთან. ახალგაზრდების შეხვედრა პირისპირ წულუკიანთან. 7 წელი არის მინისტრი არის და 1 საათი გადადოს და შეხვდეს ახალგაზრდებს.
ჩვენ ახლა ჩავდივართ გიგი უგულავასთან ერთად, რომელიც შეუერთდება აქციის მონაწილეებს უკვე იმ ტერიტორიაზე, საიდანაც ის განარიდეს, ასევე გეტყვით, რომ სანამ გიგი უგულავა იქამდე მივა, დააკავეს კიდევ ერთი გაბედეს აქტივისტი და ასევე ლეიბორისტული პარტიის წევრი ლაშა ჩხარტიშვილის, როგორც ვიცი, გიორგი კანდელაკიც განარიდეს ტერიტორიას, ჯერ აქ არ დაბრუნებულა, თუმცა აი გიგი უგულავა მოვიდა ახლა ამ ტერიტორიაზე და კვლავ შედის იქ, სადაც საიდანაც რამდენიმე წუთის წინ განარიდეს. რატომ აწვევით? აქ პოლიციის კორდონში გაიარა გიგი უგულავამ, თუმცა აქვე უნდა ვთქვათ კიდევ ერთი ფაქტი ის, რომ ამ პერიოდის განმავლობაში, რაც ჩვენ აქ სინქრონი არ მინდა კადრი. პოლიციის ქცევა ჟურნალისტების მიმართ არის შეიძლება ითქვას როგორით არ ყოფილა აქამდე არასდროს, იმიტომ რომ შეიძლება ითქვას ძალადობენ ისინი ჟურნალისტებზე. ეს არის ვითარება, როგორც გითხარით, გიგი უგულავა შემოუერთდა კვლავ აქციის მონაწილეებს ბიბლიოთეკასთან. ქეთა ციცქიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და როგორც ვხედავთ, ეროვნული ბიბლიოთეკის შენობასთან ამ დრომდე ვითარება ისევ დაძაბულია, ადგილზე რჩებიან საპროტესტო აქციის მონაწილეები, რომლებიც ხელისუფლებისგან ითხოვენ პასუხს და ახსნა განმარტებებს, ადგილზეა რამდენიმე ასეული სამართალდამცველიც. უფრო კონკრეტულად რა ვითარება ეროვნული ბიბლიოთეკის მიმდებარედ, ნათია ტრაპაიძე განაგრძობს საუბარს პირდაპირ ეთერში. ეროვნული ბიბლიოთეკის მიმდებარედ თქვენც ხედავთ რა ვითარება ამ დროისთვის პოლიციის რამდენიმე კორდონია გაკეთებული იმისთვის რომ აქციის მონაწილეებს არ ქონდეთ საშუალება ბიბლიოთეკის შესასვლელ კარს მიუახლოვდნენ. აქ იყო განცხადებები გაკეთებული იმასთან დაკავშირებით რომ პოლიციის ქმედება არის უკანონო, რადგან არა აქვთ მათ მით განმარტებული და მითითებული კონკრეტულად რომელი კანონის, რომელი მუხლის საფუძველზე აქვთ ჩახერგილი და ჩაკეტილი ეს ქუჩა და ტერიტორია და არ აძლევენ საჯარო დაწესებულებაში ადამიანებს შესვლის საშუალებას. ოპოზიციის ლიდერები ამბობენ, რომ ეს არის რუსული მეთოდები, სწორედ ამ მეთოდებით ინარჩუნებს საკუთარ ძალაუფლებას რუსეთში პრეზიდენტი პუტინი და შესაბამისად საქართველოს ხელისუფლება და ბიძინა ივანიშვილი სწორედ მისი კვალით მიდის. მონა დეპუტატებისთვის არსებობს სპეცნაზის დაცვა, საპოლიციო კარდონები, რკინის ჯებირები, ბერლინის კედელი, ხოლო ოპოზიციონერი დეპუტატები არიან ჩვეულებრივი სამიზნე, ყველანაირი უკანონობის და ეს ყველაფერი არის უკანონობა, ცხადია. ცალკე დაიხელთ ეს რამდენიმე დეპუტატი, იმიტომ რომ აქ იყვნენ რაღაც პერიოდის წინ, სადაც ბევრი ხალხია იქ ვერ ბედავენ ამის გაკეთებას, მაგრამ სადაც მოიხელთებენ ცალკე, იქ ამ უკანონობაზეც მიდიან, მაგრამ მთავარი ეს არის, რომ თავისი მონებისთვის, რომლებიც დღეს დილის 4 საათზე შეაპარა პარლამენტში, მონა დეპუტატებისთვის აქ მაქსიმალურად მობილიზებული მთელი სახელმწიფო ძალოვანი სისტემა, ხოლო ოპოზიციისთვის ებეტება მხოლოდ და მხოლოდ უკანონობა. ბიზნესმენებმა დაანონსა ეს და ეს ყველაფერი მოყვარო, უფრო მეცას დავიჭერთო, ეგო რა არისო, ზოგი 2 დღეო, ზოგი 15-ო, ზოგი რამდენიმე წელიო და კიდევ მოუწევთ ეს მოგვიყვა პირდაპირ ჟამკაცმა დაანონსა და გონია რომ შეშინდება და არავინ არ შეშინდება, გიგის დააკავებენ, ვიღაცა დათო იქნება, დათო არ იქნება, ლევანი იქნება, ლევანი არ იქნება, ანზორი იქნება. ეს ყველაფერი ვერ არ გაჩერდება და დასრულდება ხელისუფლების მარცხი და აუცილებლად. აგონია აბსოლუტური გაურკვევლობა იმ ვითარებაში, რაც ხდება ქვეყანაში. გიგი უგულავას დაკავებით, სხვა ლიდერების დაკავებით, ახალგაზრდების დაკავებით და ციხეშაძე არაფერი არ შეიცვლება. ხალხი გამოდის კონკრეტული მოთხოვნით, ითხოვს საარჩევნო უფლებას, ითხოვს ყველაზე უფრო მთავარ დემოკრატიულ უფლებას და სანამ ეს უფლება არ დაკმაყოფილდება, არც ეს პროტესტი არ შეწყდება და არც კიდე არავის არ ეშინია მაგათი დაკავებების. ივანიშვილი არის დამთავრებული, ახლა ის ცდილობს რომ გამოუცხადოს ომი თავის ხალხს, იმ ხალხს, ვინც გამოდის მართლა წმინდათა წმინდა დემოკრატიული უფლების დასაცავად. ოპოზიციის ლიდერები მხარდამჭერებთან ერთად საპარლამენტო ბიბლიოთეკის თითქმის ყველა შესასვლელთან არიან ამ დროისთვის მობილიზებულები. ისინი მას შემდეგ რაც მოვიდნენ პოლიციისგან და რიგითი პოლიციელებისგან, მათ შორის ითხოვდნენ განმარტებებს, რატო ქონდათ ჩაკეტილი გზა. ამ თემასთან დაკავშირებით დეპუტატ თინა ბოკუჩავას საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის ხელმძღვანელთანაც მოვიდა ერთგვარი შეკამათება და ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ეს პირდაპირ ეთერში. შეიძლება რომ წარმოგვიდგინოთ რის საფუძველზეც გვიწყდათ გადაადგილების თავისუფლებას. აი ხა ვირბინეთ დავარტყით წერა რომ აქედან მხრიდან მოусულიყავით, იმიტომ რომ იქიდან არ შეგვიშვეს და რატომ? რა არის ჩვენი მიზანი? რა არის ჩვენი მიზანი? გავაგონოთ ხმა თია წოლკიანს. გავაგონოთ. მაგრამ ახლოს მინდა მისვლა, რატომ გვიძლია მაჩვენოთ საბუთი? საბუთი, აი ესე მინდა მისვლა.
მისთან. ხია წულკიანთ. მიზანი რა არის? რომ გავაგონოთ ჩვენი ხმა, რომ დაველაპარაკოთ, როგორც თქვენ გელაპარაკებით. გასაგებია, მაგრამ თქვენ რაც გინდათ, გასაგებია ხდები. მერე? შესაბამისად შეგიძლიათ ხმაც გააგროვოთ, გამოხატოთ. დალაპარაკება არ შეიძლება ministrებთან, საწერია კანონში. ხო და მაშინ უგვიზღუდოთ, აი წამომყევით თქვენ, წამომყევით, თქვენ თანამდებობა გამოხსნით ბატონოჯა. საპატრულოს უფროსი ხო ბრძანდებით? როცა გექნება საშუალება. ხო ბრძანდებით საპატრულოს უფროსი. მე არ ვარ კომპეტენტური, რომ შეხვედრა მოგიწევთ. აბა რაში ხართ კომპეტენტური? არა, შეხვედრა არ მინდა უკაცრავად. თქვენ შეგიძლიათ შეხვედრა არ მინდა, ჯერთი დეპუტატს პოლიცია გადააქციეთ ყაჩაღებად და ქურდებად და ივანიშვილის პირად დაცვათ. აი ეგ მართლა როგორ გეკადრებათ? თორე ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ უკანონოს. წამოყვევით ახლა თუ შეიძლება და სხვა დემონსტრანტებთან ერთად მოგვეცით იმის საშუალება უსუსურად დაჩაჩანაკებულად გამოიყურება საპატრულოს უფროსი, რომელიც უნდა იცავდეს ამ ქვეყანაში წესრიგს, მაგრამ ივანიშვილმა გადააქცია მონად, ქურდად, ყაჩაღად და პირად დაცვა. ოპოზიციის ლიდერებმა საპარლამენტო ბიბლიოთეკასთან გადამოინაცვლეს პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიიდან მსვლელობა დაიწყეს მას შემდეგ, რაც უკვე ოპოზიციის ლიდერებისთვის ცნობილი გახდა, რომ დეპუტატები ადრე დილით 7-დან 8 საათამდე უჩუმრად შეიყვანეს საკანონმდებლო ორგანოში. შესაბამისად ოპოზიციის ლიდერებმა თქვეს, რომ პიკეტს ამ პარლამენტის შენობისას უკვე აღარ ქონდა აზრი, თუმცა პარლამენტიდან რამდენიმე მეტრში ჩამოვიდნენ საპარლამენტო ბიბლიოთეკასთან, სადაც ჰქონდათ ინფორმაცია, რომ ღონისძიებაზე უნდა მოსულიყო იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი. როგორც ოპოზიციის ლიდერები აცხადებენ, თეა წულუკიანი შემთხვევით არ შეურჩევიათ მათ, მიუხედავად იმისა, რომ ისინი აპირებენ დისკომფორტი შეუქმნან მთავრობის ყველა წარმომადგენელს და ყოველთვის მივიდნენ იქ, სადაც ექნებათ მათ რაიმე ღონისძიება. წულუკიანს ოპოზიციის ლიდერები ახასიათებენ როგორც გამორჩეულად ცინიკოს ადამიანს, რომელიც საკუთარი განცხადებებით ყოველთვის ცდილობს ვითხმარ ჟარგონს ხელისუფლების პოზიციის გაправებას. ფსკერის გახვრეტის უბადლო კანდიდატი ქალბატონი წულუკიანია. ერთ-ერთი ყველაზე ამაზრზენი, ფლიდი, მატყუარა და ბოღმიდან, როსკადება ბოღმისგან და სიძულვილისგან ასეთი ადამიანია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სახე. ამავე დროს ჩვენ დავინახეთ, რომ აი იმ ურცხუ გამправებლებში სწორედ წულუკიანი იყო, რომელიც მაჟორიტარებს აправებდა. და მან კარგად გამოჩნდა, რომ ისიც მატყუარა როგორ იტყუებოდა ივანიშვილი, მისი სიტყვებიდან კარგად გამოჩნდა. ამიტომ მივცახურებს ამას. ველოდებით ქალბატონ წულუკიანს, ხო, რომელიც არის ცინიზმით გამორჩეული ადამიანი ქართულ ოცნებაში, რომ ბოლო მოუღო საერთოდ იუსტიციის სამინისტროს და საერთოდ გამოირჩევა ეს საშინელი ცინიზმით, რომ თვითონ საქუდათ არ მიაჩნია დედამიწა ქალამდე. რა ხალხის გაჭირვება არის, გაჭირვება არაფერი თურმე ქვეყანაში არის, ყველაფერი მაგრად არის. ყველგან მივალთ, სადაც იქნებიან ისინი და არ შეუქმნით ნამდვილად იმის კომფორტს, ხელისუფლებას, არც საკანონმდებლოს და არც აღმასრულებელ ხელისუფლებას, რომ აი ესე თავისუფლად მართავდნენ შეხვედრებს. დროულად მოეგონ გონს, დროულად მოусმინონ ხალხს. ძალიან ცუდად დაასრულებენ ისინი ხელისუფლებაში ყოფნას. იმიტომ რომ დღეს არის უმძიმესი პოლიტიკური კრიზისი ქვეყანაში და ამ კრიზისიდან საჭიროა გამოსავლის ზებნად არა ხალხთან ჯიბში დგომა. ხალხთან ვისაც ჯიბში ჩამდგარა, ყველა ძალიან ცუდად დაუსრულებია. ოპოზიციის ლიდერები მხარდამჭერებთან ერთად ჯერ ისევ რჩებიან საპარლამენტო ბიბლიოთეკასთან, თითქმის ყველა შესასვლელთან არიან ისინი მობილიზებულები. ცოტა ხნის წინ რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, აქციაზე მობრუნდა გიგი უგულავაც, რომელიც პოლიციის ეკიპაჟებმა განარიდეს უბრალოდ ტერიტორიიდან, როგორც გაირკვა, თუმცა თავიდან ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ ისიც დააკავეს. ჯერჯერობით ისინი რჩებიან აქ, ისევ პერიოდულად ისმის შეძახილები მონა და ისინი ოპოზიციის წარმომადგენლები აპირებენ, რომ ამავე შეძახილებით გააცილონ იუსტიციის მინისტრი ამ შენობიდან. ნათია ტრაპაიძე გვერდთვებოდა ეროვნული ბიბლიოთეკის მიმდებარე ტერიტორიიდან, სადაც გრძელდება საპროტესტო აქცია, შენობაში კი უკვე იმყოფება იუსტიციის მინისტრი. სამართალდამცველებს ამოფარებულმა თეა წულუკიანმა საზოგადოებას დამცინავად უთხრა, რომ მას ასახსნელი აღარაფერი აქვს, რომ თემა დახურულია და ოპონენტებს ურჩია არჩევნებისთვის მოემზადონ. განცხადება იუსტიციის მინისტრმა ეროვნული ბიბლიოთეკის შენობიდან გააკეთა, სადაც ის პოლიციის კორდონის გავლით მოხდა, იქვეა გენერალური პროკურორის მოადგილეც. რა განცხადებები გააკეთეს უფრო კონკრეტულად ხელისუფლების წარმომადგენლება შენობაში ნინო გაზდელიანია, ახლა პირდაპირ ეთერში ნინო გისმენთ.
დიახ, მიშა, პოლიციელები რამდენიმე რიგად კვლავ არიან განთავსებულები და მათი განსაკუთრებული მობილიზება გახდა საჭირო სწორედ იმისათვის, რომ აქ თავისუფლად შემოსულიყო თია წულუკიანი. მან განაცხადა, რომ შემოსვლის დროს არანაირი პრობლემა არ შექმნია, რაც შეეხება აპირებს თუ არა მათთან შეხვედრას, ასევე უპასუხა, რომ მათთან სალაპარაკო არაფერი აქვს. ასევე ეროვნულ ბიბლიოთეკაში იმყოფება გენერალური პროკურორის მოადგილე გიორგი გოგაძემ ფაქტობრივად ჩვენს არც ერთ შეკითხვას არ უპასუხა, ისინი ამ დრომდე რჩებიან ეროვნული ბიბლიოთეკის შენობაში, სადაც ღონისძიება მიმდინარეობს. Mona! Sipurashka! Mona! გამარჯობა. არ გამიჭირდა მადლობა პოლიციას, რომელიც წვენიებს რომელიც კამერა წაგექცათ, დავაცალოთ რომ ადგეს რამე ხوارით კიდეთ. არა, მსტვენიების ხელში კიდე კარგად ხართ. ნელა. ოპოზიციის ლიდერები და გარეთ ხალხი რომლებიც ახლა ითხოვენ თქვენთან შეხვედრას. ისე ხართ? მას შეხვდეთ. გაიცეთ ერთი წუთი. არაფერი არ მაქვს მათთან სალაპარაკო. არაპირად არაფერზე. თემა დახურულია მოემზადე ნარჩენებს. How are you? I am fine and I am happy that you have the courage. საქმეზე ვარ მოსული, ხალხმა დაველაპარაკო. გაგცემთ კომენტარს მოგცემთ ნებისმიერ კითხვაზე, როცა შეიკრიბებით და დადგებით ყველანი. არანაირი პრობლემა არ არის. მადლობა. არ არსებობს რამე წესიან ეთიკა ან კულტურა რაღაც. ხანდაზვილი მუხლით აქვს წაყენებული ბრალი. შეგიძლიათ მითხრა? ვერ დავეთანხმები ვერანაირად. ეროვნული ბიბლიოთეკის შენობაში ამ წუთას მიმდინარეობს გაეროს ბავშვთა უფლებების კონვენციის 30 წლის იუბილეისადმი მიძღვნილი ღონისძიება, რომელსაც ესწრებიან თეა წულუკიანი და გენერალური პროკურორის მოადგილე გიორგი გოგაძე. მათ თქვენს ყოველ შემთხვევაში პირობა მოგცეს, რომ გააკეთებენ კომენტარს შეხვედრის დასრულების შემდეგ. ჩვენ ველოდებით, როდის დასრულდება ეს ღონისძიება, დაველოდებით ასევე მათ კომენტარებს და ვიდრე ღონისძიება არ დასრულდება, სავარაუდოდ ესე რამდენიმე ასეული პოლიციელი კვლავ იქნება მობილიზებული ეროვნული ბიბლიოთეკის შენობასთან გარე პერიმეტრზე. ღონისძიების დასრულებამდე ისევ რჩებიან მან სამოქალაქო აქტივისტები და საპროტესტო აქციის მონაწილეები. ეს ნინო გაზდელიანი იყო. უმრავლესობის დეპუტატების დიდი ნაწილი პარლამენტში დილით უთენია 7 საათზე მივიდა. სხდომის დაწყებამდე თითქმის 5 საათით ადრე. რატომ შეცვალა ოცნებამ სამუშაო გრაფიკი? ამის გავკვებას რუსუდან ჯავბანიშვილი ცდილობს, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთება და გვეტყვის, რას ამბობენ ქართულ ოცნებაში, რატომ მივიდნენ ისინი ასე ადრიანად საკანონმდებლო ორგანოს შენობაში. ქართული ოცნების დეპუტატები, რა თქმა უნდა, უარყოფენ ინფორმაციას, რომ ისინი დილის 7 საათზე საგანგებოდ მიიყვანეს პარლამენტში იმისთვის, რომ პიკეტისთვის თავი აერიდებინათ, თუმცა რამდენიმე მათგანს საგულისხმო ფრაზა მაინც წამოწდათ. ოცნების დეპუტატების ოფიციალური მიზეზი ასე ადრიანად მოსვლისა პარლამენტში არის ის, რომ მათ ჰქონდათ უმრავლესობის ხდომა ჩანიშნული და სწორედ ამიტომ მოვიდნენ ასე ადრიანად. რამდენიმე დეპუტატმა ისიც თქვა, რომ ეს ასე ადრე მოსვლა საკანონმდებლო ორგანოში მათი ყოველდღიური საქმიანობაა და ამაში განსაკუთრებული არაფერია, თუმცა საინტერესოა ერთი დეტალი, რომ როგორც წესი უმრავლესობის ხდომები ხოლმე იმართება არა პარლამენტში, არამედ ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში. რატომ მოუნდათ ქართული ოცნების დეპუტატებს მაინც და მაინც დღეს ჩატარება უმრავლესობის ხდომისა საკანონმდებლო ორგანოში იმ ფონზე, როდესაც დაანონსებული იყო ოპოზიციის მიერ პიკეტირება, ბუნებრივია, რომ ქართული ოცნების წარმომადგენლები ამ შეკითხვაზე პასუხისგაცემას თავს არიდებენ. სამსახურში რომელსაც 9 საათზე მოვედით. ასე ადრე რატომ? ჩვენ შევიკრიბეთ და გვაქვს მსჯელობა და კონსულტაციები მიმდინარე პოლიტიკურ საკითხებზე. სხვა დროს ასეთი კონსულტაციები არ ყოფილა ბატონ გურამ და ჩვენი ინფორმაციით 7 საათზე მოხდა დეპუტატების მობილიზება. ვისგან იქნა ეს მითითება გაცემული? თუ იცით ან თუ დაინტერესებულ ხართ, მე როცა ჩემ სამაჟორიტაროში არა ვარ, ძალიან ხშირად ვარ აქ დილით 9 საათზე და 10 საათზე. მეც ბევრჯერ ყოფილვარ აქ 9 საათზე რესპონდენტებს ვეძებდი და არც ერთი დეპუტატი არ შემხვედრია ბატონ გურამ და დღეს რატომ მოუნდა ყველას ასე ადრე მოსვლა? გაგეცით პასუხი, ჩვენ გვაქვს რეჟიმი ესეთი, თუ არ ვართ სამაჟორიტაროში ჩვენთან, გვაქვს აქ დილით 9-ზე, 9:30-ზე, 10:30-ზე და 10-ზეც მოსვლის გრაფიკები. ასე რომ ამაში მე რაფერს საათზე იყო ეს შეხვედრა, კითხვები რომ არ დაჭირდა. 9 საათზე დაიწყო. უმრავლესობას გეუბნებით, რომ გვაქვს შეხვედრა და მიმდინარე პოლიტიკურ საკითხებთან ვჯელობთ. ის ხომ არ იყო მიზეზი, რომ ასე ვთქვათ, ადრე შემოსულიყავით იმისთვის, რომ ოპოზიციისთვის თავი აგერიდებინათ ბატონ გურამ. გუში საკმაოდ ხმაურიანი პიკეტი იყო.
პასუხი იგივე შინაარსის იქნება, შევეცდები რომ სიტყვები იყოს სხვადასხვა. არა ეს ლეგიტიმური კითხვა ბატონო. არა, პასუხსაც ვცემ, მე მგონი ლეგიტიმურად რომ ჩვენ შევიკრიბეთ, მე მგონი ქონდა ამის საფუძველი რომ მიმდინარე პოლიტიკური პროცესები შეგვეფასებინა და გვაქვს კონსულტაცია. გაუბრუნდნენ კონსტრუქციულ საქმიან ქმედებებს და დიალოგს შიგნით პარლამენტის შიგნით. რომელ საათზე მოხვედით ბატონო გახსოვს? ეხლა მოვედით თავის დაახლოებით 1-5 წუთის წინ 10 საათზე გვაქვს კომიტეტი და ჩვეულებრივ ვაგზავნებთ მუშაობას. 7 საათზე მობილიზება, ვისი მითითებით გამოცხადა ბატონო გახსოვს? ჩვენი ინფორმაციით დეპუტატები შემოიყვანეს ბევრად ადრე და 5 წუთით ადრე არ მოსულხართ სამსახურში. მე მოვედი დაახლოებით თუ არ ვწდები 15-20 წუთით წინ, იმიტომ 10 საათზე გვაქვს კომიტეტი. აბა 5 წუთით ადრეო წერა. 5 წუთით ადრე აგერ შემოვედი ახლა თორე მანამდე ვიყავი ქვევით. ასე რომ არანაირი 7 საათიანი მობილიზაცია, 7 საათზე მობილიზაცია არ ქონია. სამსახურში რომელ საათზე მოხვედით ხალხს? რა მნიშვნელობა აქვს? არსებობს ინფორმაცია, რომ 7 საათზე მოხდა მობილიზება დეპუტატების და ადრე მოიყვანეს და შეგიძლიათ დაადასტუროთ, რომ სოფო კილაძე არის ერთ-ერთი ის დეპუტატი, რომელიც ძალიან ადრე მოდის ხოლმე, თქვენ თავად მეუბნებით ხოლმე. ანუ რომ არსებობს ადრე მოვედი დღეს, დიახ, გქონდა გარკვეული პოლიტიკური საკითხები გასავლელი, მე რა მოხდა? ოპოზიციის პიკეტირებისთვის რომ მომხდარიყო თავის არიდება. და 8-ზეც გინახევართ პარლამენტში. ყველა დეპუტატი ასე ადრე დღეს რატომ მოვიდა? სხვა დეპუტატებს შეიძლება გკითხოთ. საათზე მოხვედით სამსახურში. ჩვენ იურიდიული კომიტეტი გვაქვს 7 საათზე და ამიტომ 10 საკლდა რამდენიმე წუთი რომ მოვედი უკვე რომ დავსრებოდი იურიდიულ კომიტეტში. 7 საათზე არ გამოცხადებულა მობილიზება დეპუტატების, რომ ადრე მოსულიყო პიკეტისთვის თავის ასარებად. ჩემთვის არავის არაფერი არ უთქვამს, არც დაურეკავს 7 საათზე ჩანიშნული იყო იურიდიულ კომიტეტის ხდომა და ამიტომ რამდენიმე წუთი ადრე მოვედი. ჩვენი გასაგებია, მაგრამ სხვა დეპუტატების ასე ადრე მოსვლა რას უკავშირდება მაინც და მაინც დღეს, როცა პიკეტია რა გასაკვირია, როდესაც დეპუტატს თუ საქმე აქვს ადრე მოვიდეს პარლამენტში. მხოლოდ უმრავლესობის დეპუტატები მოვიდნენ დღეს ასე ადრიანად საკანონმდებლო ორგანოში. ჩვენ ვესაუბრეთ იმ დეპუტატებს, რომლებმაც უკვე დატოვეს ქართული ოცნება და აღმოჩნდა, რომ ისინი სულ რამდენიმე წუთის წინ შემოვიდნენ პარლამენტში პლენარული სესიის დაწყებამდე. რუსუდან ჯაბანიშვილი საუბრობდა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. ოპოზიციას კი მმართველი პარტიის დეპუტატების უჩვეულოდ ადრე გამოცხადება მათ სამუშაო ადგილებზე არ გაკვირვებია. თუმცა 5 საათით ადრე შენობაში შესვლას მაინც არავინ ელოდა. აქციის მონაწილეები მმართველი პარტიის წევრებს ვირთხებს ადარებენ და ამბობენ, რომ გუშინ სათადარიგო შესასვლელებით შეპარული დეპუტატების ხილვის შემდეგ დღეს ქართულმა ოცნებამ საზოგადოებას ახალი ტრიუკი შესთავაზა. დამალობანას ეთამაშებიან ხალხს და რო იცოდნენ რომ 10-ზე მოვა ხალხი 7-ზე შევიდნენ. აი ეგ არის, ეს ხო ხელისუფლება არ არის, ხელისუფლება რომელიც ემალება, ეშინია, თან იძახიან რომ ვითომ ჩვენ არაფერი არ გვაწუხებს, ანუ თუ არაფერი არ გაწუხებს 12-ზე რო ხნომა იწყება, 7-ზე პარლამენტში რატომ უნდა მოხვიდე, ხო? ამიტომ ეს არის ყოველდღიური მათი ილუსტრაცია. ყოველდღიური ილუსტრაცია შეშინებული, უღირსი, მორჩილი მონა დეპუტატების, რაზეც დგას ეს ივანიშვილის სისტემა. ქუჩები თავისუფალი მხოლოდ ერთი მიზეზით დავხვდა. რომ დილის 5 საათზე გააღვიძეს ყველა დეპუტატი, რომ 7 საათზე აი ესე ცხოვრებივით მიერეკათ პარლამენტის შენობაში და შიგნით ყოფილიყვნენ. არა უშავს, ასე სურს ივანიშვილს მუშაობა, ასეთ რეჟიმში სურს რომ ამუშაოს დეპუტატები. კი ბატონო, ვიმუშაოთ ასეთ რეჟიმში. ოღონდ შემდეგი სესია რო დაინიშნება პარლამენტის. მე ისე მოვალთ და ღამეს გავათევთ არ. და მე როგორ შეაპარებენ 5 საათზე მაგასაც ვნახავთ. იმ შავხრელებსაც ამოვქოლავთ. გუშინ საიდანაც აპარებდნენ დეპუტატებს. ხან სუსის მანქანებით და ხან რაფორმით და იქაც დავდგებით. იქაც გავაჩერებთ ყველაფერს. ასე რომ რაც უფრო ადრე მიხვდება ივანიშვილი და რაც უფრო ადრე ჩაანალიზებს, რომ ქვეყანაში არის უმძიმესი პოლიტიკური კრიზისი და ამ კრიზისს სჭირდება დაძლევა და გამოსავლის პოვნა და არა ჯიბში დგომა საკუთარ ხალხთან, მით უფრო უკეთესია მისთვისაც და მისი ხელისუფლებისთვისაც. გუშინ რკინის კედლები აღმართეს პარლამენტის ირგვლივ. დღეს მიხვდნენ რომ ძალიან ცუდ დღეში ჩაიგდეს თავიანთი თავი და უკვე მოახერხეს ის რომ დილი და იცოდნენ ჩვენი გეგმა რომ 10 საათიდან ვაპირებდით პიკეტირების გაგრძელებას, იმიტომ რომ 12-ზე იყოს 12-ზე არის ხდომა, დეპუტატები დილის 6 საათისთვის შეაპარეს აი ამ შენობაში რა. როდემდე განახორციელებენ ამას? ან არის თუ არა სამარცხვინო ის რომ საქართველოს უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში პარლამენტის წევრებს ვისაც ამაყობენ აი ეს ადგილობრივი ფეოდალი მაჟორიტარები რო ყავთ ხო დილის 7 საათზე აპარებენ ხან გვირაბებიდან ხან გალერიის ავტოფარეხიდან და ხან საიდან და ხან საიდან და დაკავებების სერია გრძელდება ცოტა ხნის წინ სამოქალაქო აქტივისტები დააკავეს რომლებიც ეროვნული ბიბლიოთეკის შენობასთან მიახლოებას ცდილობდნენ დეტალები თამთა დოლენჯაშვილმა იცის და ეს პირდაპირ ეთერში გვიერთდება
დიახ, მის შანს რამდენიმე წუთის წინ მოძრაობა გაბედეს 3 აქტივისტი დააკავა საპოლიციო ძალამ, ასევე ლეიბორისტული პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ლაშა ჩხარტიშვილი ამ წუთებში გადაყვანილი არის სწორედ ვარკეთილში, შინაგან საქმეთა სამინისტროს მთავარ ოფისში. 4 ადამიანი საერთო ჯამში მოძრაობა გაბედედან არის დაკავებული. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში სწორედ მოძრაობა გაბედეს წარმომადგენლები შემოგვიერთებიან. მიშა აკუმციშვილს გავესაუბრებით. თავდაპირველად მიშა, მოგესალმები. გითხარი, როდის მოხდა ეს ინციდენტი და რა დააშავეს თქვენმა თანაგუნდელებმა? გამარჯობა. არაფერი არ დაუშავებთ აბსოლუტურად. სამწუხაროდ ბიძნა ივანიშვილი გადასული არის არაადეკვატურობის ბოლო სტადიაზე, მაშინ როდესაც ახალგაზრდებს აკავებენ მხოლოდ აქციაზე დგომის გამო. არაფერი სხვა. იქ იყო ჩვეულებრივად პოლიციელები მივიდნენ ერთ ჩვენს წევრთან, გაბედეს წევრთან, დიმიტრი ლიპარტელიანთან, რომელსაც მოკიდეს ხელი და მიყავდათ არაფრის გამო უბრალოდ და მაშინ როდესაც სხვა გაბედეს წევრები გამოისარჩნენ და უბრალოდ გვაინტერესებდა თუ რატო აკავდნენ ამ ადამიანს, მოკიდეს ხელი სხვებსაც და წაგვიყვანეს სხვადასხვა მიმართულებით. მათ შორის მეც მივყავდი, ამიყვანეს რუსთაველთან, რა ვიცი, გადამიგრიხეს ხელები და უბრალოდ გამომიშვეს. 10 ადამიანი დაგშალეს, მაგრამ 3 წაიყვანეს გადაყვანილები არიან უკვე ვარკეთილში და აბსოლუტურად გაუგებარია ჩემთვის რა მუხლით შეიძლება გაასამართლონ და რა მუხლით შეიძლება შეუსაბამონ ამ ადამიანებს, რომლებიც უბრალოდ იდგნენ აი აქ და აპროტესტებდნენ იმას, რაც ხდება ქვეყანაში და მოგეხსენებათ აქ ჩვენი ქალბატონი წულუკიანი შებრძანდა რამდენიმე ხნის წინ პოლიციის კორიდორის მიღმა და დახმარებით და წულუკიანი იყო ის ადამიანი, რომელიც πρέπει დისკრედიტაციას ახდენდა ამ აქციების, ამბობდა რომ ეს ახალგაზრდები ვინც აქ ვართ, მივეკუთვნებით ნაციონალების ნაფოტებს და ასე შემდეგ, პირდაპირ დისკრედიტაცია, პირდაპირ ბრალდებები და აი ამას რო ჩვენ არ ვითმენ და აი ამას რო ვაპროტესტებ და რო ვამბობ სათმის პირდაპირ რომ ბიძინა ივანიშვილო შენ ხარ მათყუარა და გადამგდები, აი ამას გამო გვიჭერდა. არ გამოგივა ასეთი რაღაცა. ბოლოს ვინ აღმოჩნდება გიშოსებს მიღმა, აი ამასაც ვნახავთ. მადლობა მიშა, ეხლა ჩვენ გავესაუბრებით ბექა ნათელაშვილს, რომლის თანაგუნდელებიც როგორც თქვენ ახლა მოისმინეთ, სწორედ რამდენიმე წუთის წინ დააკავეს პარლამენტის ბიბლიოთეკის მიმდებარე ტერიტორიიდან. ბექა, თქვენ რას ვარაუდოთ? ჩვენთვის ცნობილია, თქვენ იურისტი ბრძანდებით, რომელი მუხლით შეიძლება შეეფარდოს ამ ადამიანებს, რა კანონი დაარღვიეს, გითხარით რა მოხდა? 176-173 იქნება ყველა ვარიანტი, იმიტომ რომ ვისაც აქციებზე აკავებენ, ყველას ამ მუხლით ასამართლებენ, რომ თითქოს იგინებოდა, პოლიციას წინააღმდეგობას უწევდა, რაღაცა უშვერი სიტყვებით ლანძღავდა ყველას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და საბოლოოდ ამის დადასტურებას ვერ ახერხებენ ხოლმე და უშვებენ ხოლმე. სავარაუდოდ იმედი გვაქვს, რომ ახლაც ამ მომენტში ასე იქნება და გამოუშვებენ. თქვენ რატომ მოხვედით აქ? ეს ადამიანები იდგნენ ტროტუარზე უბრალოდ. ხედავთ, რომ არც სასტვენები გვაქვს მოტანილი, არც რაღაცა მეგაფონები გვაქვს, არც ყვირი ვართ, არც ღრიალებთ. ამათ უნდათ, რომ ექსტრემისტებად გამოგვიყვანონ, მაგრამ დიალოგზეც არ მოდიან რა და ეხა როდემდე უნდა გვატარონ ესე 1 საათის ფორმატი ტელევიზიების თანდასწრებით. მიგვიღონ ნებისმიერმა, გინდა წულუკიანი იყოს, გინდა გახარე იყოს, გინდა კალაძე, გინდა მდინარაძე, ეს ჭალებში ნებისმიერი გამპრავებელი რა, ვიხმარ ამ ჟარგონულ ტერმინს. 1 საათი შეხვდეს ახალგაზრდებს, 1 საათიან ფორმატში, საჯარო სივრცეში და ჩვენ დავუსვათ კითხვებს, ძალიან ბევრი კითხვები დაგვიგროვდა ამ ხნის განმავლობაში და დღესაც ამიტომ მოვედით აქ, ვიდექით ტროტუარზე და ვითხოვდით შეხვედრას, უბრალოდ რომ რაღაც კითხვებზე მიგვიღო პასუხი და გადაუგრიხეს ხელები ჩვენს წარმომადგენელს ჩატენეს მანქანაში და შემდეგ ბუნებრივი პროტესტი რო გამოხატეთ ამაზე და კითხვები გაგვიჩნდა, ვეკითხებოდი თუ რატომ აკავებდნენ, სხვა აქტივისტებიც იგივე გზას დააყენეს და შესაძლოა არიან გადაყვანილები, როგორც ვიცით, ვერ ვახერხებ ტელეფონზე დაკავშირებას და მივმართეთ კიდევაც ომბუდსმენს, სახალხო დამცველს მივმართეთ, იურისტები საქმის კურსში არიან და ნუ რა ვიცი, ხა საკნები ალბათ სანამ არ გაივსება პოლიტპატიმრებით, მაგამდე ალბათ არ გაჩერდებიან ეს ადამიანები და გაჩერებას ნამდვილად არ ვაპირებ. კი ბატონო, როგორც მოისმინეთ, ბექა ნათელაშვილმა თქვა, რომ მოძრაობა გაბედე გაჩერებას არ აპირებს, ისინი კვლავ შეუქმნიან დისკომფორტს სახელმწიფო გუნდის წარმომადგენლებს, როგორც თქვენ მოისმინეთ, მოძრაობა გაბედე აქ, სწორედ ბიბლიოთეკასთან მოვიდა იმისათვის, რომ მთელი წულუკიანისთვის დაესვა კითხვები, ვითარება ბოლო ასეთი არის, ახალგაზრდული მოძრაობის, როგორც მოისმინეთ, უკვე 3 წარმომადგენელი გადაყვანილი არის საპოლიციო ძალების მიერ შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობაში. თანთადოლინჯაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და პარლამენტის შენობა, სადაც ქართული ოცნება დღეს დილის 9 საათზე უმრავლესობის ფორმატში შეიკრიბა, თუმცა ღონისძიება მმართველი პარტიის წევრებს არ დაუანონსებიათ. მათი თქმით, ილაპარაკეს ქვეყანაში შექმნილ ვითარებაზე, ასევე გერმანული მოდელის შესაძლებლობაზე და ხვალისთვის დიპლომატებთან დაგეგმილ შეხვედრაზე. პარლამენტში ახლა უნდა დაიწყოს უკვე რიგითი სხდომაც, თუმცა მანამდე ისმოდა მუქარის განცხადებებით პოლიციის კორდონს და რკინის კედლებს ამოფარებული უმრავლესობის ლიდერები ოპოზიციას დღეს ლამის ცემით დაემუქრნენ. უფრო კონკრეტულად რა განცხადებები კეთდება ქართული ოცნების წევრების მხრიდან, ნინო სამყურაშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს პარლამენტიდან. ნინო, გისმენთ.
ჩვენ ვაკავებთ ჩვენს თანაგუნდელებს იმისათვის, რომ საკადრისი პასუხი არ გასცენ ოპოზიციის წევრებს. Ესეთი იყო განცხადებები საპარლამენტო უმრავლესობის ხდომის დასრულების შემდეგ. დღეს უმრავლესობის ლიდერები ამბობდნენ იმას, რომ მათ აქვთ თმენის ვალდებულება და სწორედ ამიტომ აკეთებენ ყველაფერს, რომ მათმა თანაგუნდელებმა, რომელსაც ეძახიან მონებს, არ უპასუხონ ოპოზიციას საკადრისი პასუხით. დღეს უმრავლესობიდან გამოსული ლიდერები ამბობდნენ იმასაც, რომ საუბარი იყო გერმანულ მოდელზე, მაგრამ უმრავლესობის განაცხადი არის ერთი, რომ თემა პროპორციულ სისტემაზე გადასვლასთან დაკავშირებით ამ დროისთვის არის დახურული, ისინი მზად არიან და ასევე გამოთქვეს მზადყოფნა, რომ ხვალ, როდესაც გაიმართება დიპლომატიური კორპუსის ინიცირებით, როგორც ოპოზიციის, ასევე უმრავლესობის შეხვედრა ამ შეხვედრაზე მივიდნენ, მაგრამ მთავარი მოწოდება და გზავნილი მათი მხრიდან არის ის, რომ თემა დახურულია და ახლა ყველა არჩევნებისთვის უნდა მოემზადოს. ძალიან ხშირად იმართებოდა როგორც დილით ადრე უმრავლესობის სხდომები, ასევე გვიან ღამითაც ასეთი არაერთი პრეცედენტი ყოფილა. დღეს მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ 10 საათზე იყო საკომიტეტო შეხვედრები და იგეგმა 9 საათზე უმრავლესობის შეხვედრა. კიდევ ერთხელ გამიმეორებ, იქით გვიწევს უმრავლესობის დეპუტატების ემოციების, ასე ვთქვათ, დარეგულირება, რომ ამ 200-სთან დაკავშირებით რაიმე ესეთი არ მოხდეს. ეს არის რეალური ვითარება, შესაბამისად. კარგად შეაფასონ საკუთარი რესურსები და 200 კაცით მუშტებს მოაბრახუნებენ. 200 კაცის მუშტების ბრახუნი არის საშიში იმ 200-ვე კაცისთვის, იმიტომ რომ რესურსი როცა არა გაქვს, უნდა შეეგუო იმას, რომ მიილევი საბოლოო და მიილევიან კიდეც. ჩვენ დღეს ვლაპარაკობთ იმაზე, როგორ უნდა მოუწოდოთ ჩვენ თანაგუნდელებს, რომ თავი შეიკავონ პროვოკაციებზე წამოგებისგან. ჩვენ დღეს გვიწევს ხვეწნა ჩვენ მომხრეებთან, უამრავ ადამიანთან და ჩვენს თანაგუნდელებთან, რომ თავი შეიკავონ პროვოკაციებზე წამოგებისგან, არ წამოეგონ უბრალოდ რამენერად პროვოკაციას და უმრავლესობის ხდომის, უმრავლესობის შეკრების და სამუშაო შეხვედრის ერთ-ერთი თემა ესეც იყო. იმიტომ რომ ამ ადამიანებისგან, რომლებიც ებრძვიან ეკლესიას, რომლებმაც გაყიდეს ტერიტორიები, ჩააბარეს რუსეთს და მერე გაუპრავეს რეზოლუციით, ამ ადამიანებისგან, რომლებიც ტყუილებს იაგებენ მთელ თავის საქმიანობას, შეურაცხყოფა კიდევ უფრო მძიმეა ნებისმიერი თავმოყარი ადამიანისათვის და საქართველოში ამას ცოტა მზაფრად აღიქვამენ და ამას ასევე აღიქვამენ ჩვენი თანაგუნდელები. აქედან გამომდინარე ჩვენ გვიწევს, რომ მათ ვთხოვოთ, რომ არ ავყვეთ ამ უბინძურე სპეკულაციებს. ჩვენ გარკვეული პასუხისგებლობები გვაქვს, წლის ბოლო ახლოვდება. დაძაბულობაც არ გვინდა რომ დაეტყოს ჩვენ გუნდს და მით უმეტეს აგრესია, იმიტომ რომ ეს ძალიან ხელშეუშლის ჩვენ მუშაობას და მთავარი საკითხი მაინც ერთ-ერთი იყო ის, რომ საზოგადოებაში არ გადავიდეს ის დაპირისპირება და ის საკმაოდ ესეთი მწვავე დამოკიდებულება, რომელიც გააჩნიათ პარტიებს ერთმანეთში. პარტნიორი ქვეყნები განიცდიან ჩვენთან ერთად საკმაოდ სერიოზულად და ინტენსიურად გვიდგანან გვერდში. უამრავი გამოწვევა აქვს პატარა საქართველოს და არავის არ სურს, რომ ეს დაძაბულობა გაგრძელდეს, მაგრამ არგუმენტები რასაკვირველია, საინტერესოა, როცა ორი მხარე ერთად ამბობს და არა ცალ-ცალკე და მე მგონი ამეთი საინტერესო იქნება. საპარლამენტო უმრავლესობა ისევ მარტო სახლშია. დღეს უმრავლესობის წევრები სხდომათა დარბაზში იკრიბებიან, მაგრამ სხდომათა დარბაზში ისევ არიან მხოლოდ ქართული ოცნების წევრები და ოპოზიციის სკამები ისევ ცარიელია. საპარლამენტო ოპოზიცია ბოიკოტის რეჟიმშია. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პარლამენტიდან, სადაც დღეს ამ წუთებში უკვე უпроსტորად სხდომა უნდა დაიწყოს და რაში დასჭირდა ქართულ ოცნებას პარლამენტში დეპუტატების მიყვანა სხდომის დაწყებამდე 5 საათით ადრე და როდემდე აპირებს ივანიშვილის გუნდი ამ რეჟიმში ქვეყნის მართვას. მთავრობის მეთაურს და პარტიის ლიდერებს კონკრეტული პასუხები არ აქვთ, უფრო კონკრეტულად რა განცხადებები გააკეთეს, საერთოდ საუბრობენ თუ არა ამაზე. გიგლა თუმანიშვილი განაგზობს თემაზე საუბარს პირდაპირ ეთერში. დიახ, მიშა, ჩვენ შევეცადეთ, რომ გიორგი გახარიასთვის დაგვესვა შეკითხვები მიმდინარე პოლიტიკურ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც არის დღევანდელ დღის წესრიგში, მათ შორის მას ვკითხეთ ჩვენ, რამდენად იყო აუცილებელი ბარიკადების აღმართვა რუსთაველის გამზირზე და იყო თუ არა მისაღები დეპუტატების შეპარება, ესე ვთქვათ, პარლამენტის შენობაში დილის 7 საათზე. გიორგი გახარია ჩვენ ჟურნალისტებს დაგვკვირდა, რომ ის ღონისძიების დასრულების შემდეგ გააკეთებდა კომენტარს, თუმცა როგორც ამ ბოლო პერიოდში მას ჩვევია ხოლმე, მან მოიტყუა და ისე დატოვა ჟურნალისტ
ჟურნალისტები და ტერიტორია, მათ შორის რომ მას კომენტარი აღარ გაუკეთებია ამ მიმდინარე საკითხებთან დაკავშირებით. რაც შეეხება მინისტრთა კაბინეტის სხვა წევრებს, რომლებიც ესწრებოდნენ გიორგი გახარიასთან ერთად დღევანდელ ღონისძიებას, ისინი ამბობენ, რომ მას არანაირი დისკომფორტი არ ექნება იმ პროცესებიდან გამომდინარე, რომელიც მიმდინარეობს რუსთაველის გამზირზე, მათ შორის ბარიკადები, რომელიც არის იყო აღმართული გუშინ რკინის ფარდა, ესე ვთქვათ, რუსთაველის გამზირზე და პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე და ისინი ამბობენ, რომ ეს არ არის ხალხის პროტესტი, ეს არის კონკრეტული ჯგუფის, ოპოზიციური პარტიების პროტესტი, რომელიც მათთვის არანაირი დისკომფორტის შემქმნელი არ არის. გუშინ აღმართული რკინის ჯებირები უკანონო. თქვენ როგორ ახსენებთ? ამბობენ, რომ ეს იყო უკანონო. თქვენ როგორ ახსენებთ? ის ბარიკადები, რომელიც აღმართეთ, იყო თუ არა უკანონო ის რკინის ჯებირები? რა ნაწილშიც მანიფესტაციები, პროტესტის გამოხატვის ფორმები არ ცდება კანონმდებლობას, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მისაღებია და უნდა ასე ვთქვათ ამას მშვიდად შევეგებოთ. რა ნაწილშიც ეს არ ცდება კანონმდებლობას. ეხლა რა თქმა უნდა, სადაც გვაქვს ისეთ ფაქტებთან საქმე, რომელიც იწვევს სახელმწიფო უწყებების პარალიზებას, ჩვენი ჩვეულებრივი საქმიანობის ხელის შეშლას და ეს ეწინააღმდეგება კანონმდებლობას, აქ სამართალდაცავები სრულიად ადეკვატურ ზომებს იღებენ. მშვიდობიანი აქციის საწინააღმდეგო რა თქმა უნდა არავის არ შეიძლება გქონდეს, იმიტომ რომ ეს არის კონსტიტუციით დაცული უფლება და ჩვენ ხელისუფლების პირობებში ხელშეუხებელია. რაც შეეხება გვიქმნის თუ არა ეს ჩვენ უხერხულობას, რა თქმა უნდა ხა ეს ქმნის დისკომფორტს, თუმცა ისევ ვამბობ, რომ ჩვენ ამას უნდა შევეგუოთ, რა ნაწილშიც ეს არ არღვევს კანონს. მაშინ როდესაც ოპოზიციას აქვს მხოლოდ დესტრუქციული ქმედებების ცდელობა, მაშინ როდესაც ხდება ხელოვნურად ამ ყველაფრის წარმოჩენა, როგორც ფართო სახალხო პროტესტის, მაშინ როდესაც ხდება პირველ რიგში ამ ყველაფრის, როგორც უკვე აღნიშნე, პარლამენტიდან ქუჩაში გადატანა და მაშინ როდესაც განსაკუთრებით ამ ყველაფერს მოყვება ქმედებები, რომელიც არ არის გათვალისწინებული ჩვენი კანონით და მეცაც გეტყვით კანონსაც არ ღვევს, რა თქმა უნდა ამას შემდეგ მოყვება ხოლმე სამართალდამცავთა შესაბამისი ქმედებები, რა თქმა უნდა. არ მქონდა არავითარი დისკომფორტი, იმიტომ რომ ძალიან კარგად მესმის და ძალიან კარგად ხედავ, რომ ყველა ეს მოძრაობა, ყველა ეს აქცია არის ორგანიზებული და წარმართული ოპოზიციური პარტიების კონკრეტული წევრების მიერ და რა თქმა უნდა ეს არის მათი დღის წესრიგი, ეს არის მათი ეგრეთ წოდებული პერფორმანსი, წარმოდგენა და ეს არის ის რაც მათი დღის წესრიგი, ის რაც მათ უნდათ რომ გააკეთონ. დღევანდელ სამთავრობო ღონისძიებას თბილისის მერიც ესწრებოდა და მანაც პრემიერ-მინისტრის მსგავსად მოიტყუა დღეს კახიკალაძე, მანაც დაგვირდა ჟურნალისტებს, რომ შეხვედრის დასრულების შემდეგ გააკეთებდა კომენტარებს, თუმცა მან როდესაც ჩვენ ვცდილობდით გიორგი გახარიასგან მნიშვნელოვან საკითხებზე მიგვიღო პასუხები, მან ჩუმად დატოვა ტერიტორია და ის ჟურნალისტებთან აღარ გამოჩნდა. დღევანდელი ღონისძიება უკვე დასრულდა ბიზნეს ცენტრ კინგდევიჩში, საკითხი ეხებოდა, რომელსაც მთავრობის მნიშვნელოვანი წევრები ესწრებოდნენ დღეს, გასაყიდად გამზადებული ქონების ობიექტების პრეზენტაცია ჩაატარა ბიზნესმენებისთვის პრემიერ-მინისტრმა და ეკონომიკის მინისტრმა. იგლა თუმანიშვილი საუბრობდა მთავარის ეთერში. დღეს ოპოზიცია 3 საათზე ეგრეთ წოდებულ გერმანულ მოდელს დამუშავებულ საბოლოო ვერსიას წარმოადგენს კანონპროექტს, რომლის მიხედვით პროპორციულ არჩევნებზე 2020 წელს გადასვლა შესაძლებელი იქნება საკონსტიტუციო ცვლილებების გარეშე. ეს ოპოზიციის აზრით შექმნილი ვითარებიდან კონკრეტული და ყველასთვის მისაღები გამოსავალია. თუმცა ინიციატივა მიუღებელია მხოლოდ ქართული ოცნებისთვის, სადაც მას ანტიკონსტიტუციურს უწოდებენ. ეჭვების გასაფანტად ოპოზიცია დოკუმენტს ეუთოში გზავნის და ახლა ავტორიტეტულ საერთაშორისო ორგანიზაციას სთხოვს დაადგინოს, არის თუ არა ეს ინიციატივა კონსტიტუციასთან შეუსაბამო. განსხვავებით ივანიშვილისგან ჩვენ ამ კრიზისიდან გამოსავალს ვთავაზობთ საზოგადოებას. დღეს მოეწერება აბსოლუტურად ყველა ოპოზიციური პარტიის მიერ ხელი იმ კანონპროექტს, რომელიც უთოში ოდირში იგზავნება. აბსოლუტურად
აღარ დარჩა ოდნავ პატივსაცემი მაინც კონსტიტუციონალისტი, რომელიც არ ამბობდეს და რომ ის მოდელი, რასაც თავაზობთ, აბსოლუტურად კონსტიტუციურია. შესაბამისად, თუ მთავრობა გაჯიქდება და ქართული ოცნება და ივანიშვილი გაჯიქდებიან, ეს მათი პრობლემა იქნება და მათ დაუბრუნდებათ როგორც პრობლემა. ჩვენი გეგმები მიდის, ჩვენი გეგმები არ იცვლება და ჩვენი გეგმები მიაღწევს შედეგს. ორშაბათიდან სრულიად ახალი ტაქტიკური სვლები გვექნება და სრულიად ახალ წინააღმდეგობის არაძალადობრივ ასე ვთქვათ, მოძრაობის კონკრეტულ კომპონენტებს ნახავთ. ჩვენი მწყობლის სტრატეგიით მივდივართ. დღეს კი 3 საათზე ყველა პოლიტიკური ჯგუფი ხელს მოაწერს იმ საერთო კანონპროექტს, რომელიც ჩვენ შევიმუშავეთ როგორც ჩიხიდან გამოსავალი. სამოქალაქო აქტივისტების ანონიმური პროტესტი. ღამით თბილისში საპროტესტო წარწერებით გამოჩნდა ბიძინა მზეა, ბიძინა ჩიტია, ბიძინა წადი. ევროწყობილი შინაარსის საპროტესტო წარწერები დედაქალაქის რამდენიმე უბანში გაჩნდა, უცნობია ვინ დგას ამ სამოქალაქო პროტესტის უკან. ფოტოები სოციალურ ქსელში ვრცელდება. გამარჯვებული საქართველოს ლიდერი ირაკლი ოქრუაშვილი იუსტიციის მინისტრს ციხიდან მიმართავს და მის მიმართ წაყენებულ ახალ ბრალს ეხმიანება. ცხოვრებაში იმდენი რამ ვნახემე, ვერაფრით გამაკვირვებთ, მაგრამ იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტებს მაინც ნუ გადარევთ. 2006 წლის 25 ივლისის კანონს უკუქცევითი ძალა რომ მიეცით და ხანდაზმული მუხლით წამიყენეთ ბრალი, კონსტიტუციის 31 მუხლის მე-9 პუნქტს რას უშვებით? თუ ბიძინას საარჩევნო დაპირებას ასრულებთ და სრულიად ევროპის იურიდიული წრეების გაკვირვება გაქვთ განზრახული. პროკურატურაში წერა-კითხვის მცოდნე რომ აღარ დაგრჩათ არავინ და უდიპლომო თადუმაძის და ობეხე გამომძიებელი მამუკა ვასაძის იმედად რომ დარჩით, მითხარით და მე მოგეხმარებით ჩემთვის უკეთესი და კვალიფიციური ბრალის წარდგენაში. ბოლო წლებში მხოლოდ ერთი დანაშაული მაქვს ჩადენილი ივანიშვილთან, შოთაძესთან და ვასაძესთან ერთად. ჩემი ცხოვრება კანონზომიერებას ისედაც არასდროს არ ექვემდებარებოდა, მიმართავს ირაკლი ოქრუაშვილი ციხიდან თეა წულუკიანს. პარლამენტის შენობასთან გუშინ პოლიციის მიერ აღმართულ რკინის ბარიკადებს არასამთავრობო ორგანიზაციები დაუსაბუთებელ და არაპროპორციულ ღონისძიებად აფასებენ. როგორც სამოქალაქო სექტორში ამბობენ, ხმაურიანი, მაგრამ მშვიდობიანი აქციის მონაწილეების წინააღმდეგ სათოფურებიანი კედლების აღმართვის არანაირი აუცილებლობა არ არსებობდა. არასამთავრობო სექტორში ამბობენ იმასაც, რომ შექმნილი კრიზისიდან გამოსავალი გერმანული მოდელია. ხელისუფლება ცდილობს რომ რკინის კედელი აღმართოს და თავი დაიცვას საზოგადოებისგან, ეს არის ცუდი, იმიტომ რომ ნებისმიერ ხელისუფლებას, რომელსაც ესეთი მცდელობა აქვს, რომელსაც არ უნდა რომ მოусმინოს საზოგადოებას, მის საქმიანობას არ შეიძლება რომ კონდეს კარგი შედეგი. მესმის რომ დეპუტატებისთვის არის პრობლემა რომ მოისმინონ ის რომ ეს ყველაფერი იყოს სირცხვილი, რომ მათ ფაქტიურად ჩააგდეს ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა, მაგრამ ეს არის ის, რაც მათ უნდა ატარონ და უნდა მოусმინონ საზოგადოებას, იმიტომ რომ მათზე იყო ეს პასუხისგებლობა, ქართულ ოცნებაზე იყო ეს პასუხისგებლობა და მათ ის დაპირება, რომელიც მისცეს ხალხს, არ შეასრულეს. მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლება საკმაოდ გამოვლა მდგომარეობაში არის, გადასული არის საკმაოდ რადიკალურ მეთოდებზე, რაც არის ქუჩების ბლოკირება, გადაადგილების შეზღუდვა მოქალაქეებისთვის, არა მარტო მათთვის, ვინც პროტესტს გამოხატავს, არამედ ზოგადად ჩაკეტილი არის პარლამენტთან მისასვლელი გზები. მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლებამ პირველ რიგში ყურად უნდა იყოს ის, რასაც მოსახლეობა მათ ეუბნებათ. ეს არის ლეგიტიმური და სამართლიანი პროტესტი, რასაც გამოხატავს ხალხი. ხალხის ნაწილს ნამდვილად არ მოწონს ის პროცესები, რაც მიმდინარეობს ქვეყანაში და ბლოკირებით ამ პრობლემის აღმოფხრა არ არის გზა. გერმანული მოდელი იძლევა საშუალებას, რომ კრიზისიდან გამოვიდეთ, აუცილებელი ამაზე მსჯელობა და ის შეთავაზებაც, რაც იყო გაკეთებული საჯარო დებატებში, რომ ასე ვთქვათ, მესამე მხარე ჩაერთოს მისი კონსტიტუციურობის შეფასებაში და ვენეციის კომისიას გადაეგზავნოს რაღაც დასკვნისთვის. მე მგონი ძალიან კარგი გამოსავალი არის, ბევრი მოსაზრება არის ორივე მხრიდან, მაგრამ ცალსახად შეიძლება ითქვას, რომ მსჯელობის საგანი უნდა გახდეს სასწრაფოდ, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში უბრალოდ შეუძლებელი იქნება ამ კრიზისიდან გამოსვლა.
დავბრუნდებით ეროვნული ბიბლიოთეკის შენობასთან, სადაც ვითარება კვლავაც დაძაბული რჩება. იუსტიციის მინისტრის თეა წულუკიანის სამსახურებრივი ავტომობილი ამ წუთებში დემონსტრანტებს პრაქტიკულად ალყაში ყავთ მოქცეული და რა ხდება ბიბლიოთეკასთან. ქეთა ცისქიშვილი გვიბრუნდება პირდაპირ ეთერში. ქეთა გისმენთ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბიბლიოთეკის შესასვლელთან, სადაც ოპერატორს თხოვ რომ კადრში კარგად ნანახოს, დგას თეა წულუკიანის მანქანა. ეს მანქანა შეიძლება ითქვას რომ არის გარშემორტყმული პოლიციელებით, აქ არ უშვებენ არავის. ალბათ ხედავთ კიდევაც ყველა მხრიდან დგანან სამართალდამცველები, შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები. სწორედ ამ მანქანით უნდა გავიდეს თეა წულუკიანი ამ ტერიტორიიდან. სულ ცოტა ხან შეელოდებიან რომ დასრულდება ღონისძიება და ის გამოვა გარეთ. აქ იმყოფება თინა ბოკუჩავა, რომელიც დგას აქ და სურს რომ მივიდეს თეა წულუკიანთან ახლოს და კითხოს მას და დაუსვას კითხვები. თინა, ბოდიში, პირდაპირ ეთერში ვართ, გითხარით აქ გახართ, თქვენ შეიძლება ითქვას რომ თქვენს გარდა აქ ტერიტორიაზე ჟურნალისტების გარდა არავინ არ არის, რას აპირებთ? სამაგიეროდ ძალიან ბევრი პოლიციელია, ისე არიან მობილიზებული, რომ რა ვიცი, რას ელოდებიან. ჩვენ უბრალოდ ვითხოვდით რომ შევსულიყავით, მე პირადად ვითხოვდი. ჩემი კოლეგები, ჩემი მეგობრები რომ შევსულიყავით დარბაზში იმისთვის რომ გაგვეგონებინა წულუკიანისთვის მოსახლეობის ხმა, მაგრამ სამწუხაროდ აი ამ ბიჭებს, ვინც ახლა აქ დგანან, უწევთ უკანონო დავალებების შესრულება, იმიტომ რომ დეპუტატისთვის გადაადგილების შეზღუდვა არის კონსტიტუციის დარღვევა. ნებისმიერ საჯარო დაწესებულებაში შესვლის კონსტიტუციით გარანტირებული უფლება გაქვს, მაგრამ ამ ქვეყანაში აღარ არსებობს კონსტიტუცია, არაფერი აღარ არსებობს. ბორდერიზაცია მოახდინა გუშინ ოკუპირებულ ქვეყანაში ივანიშვილმა იმისთვის რომ თავის დეპუტატები შეეპარებინა. დღეს მართლა საკუთარ ზოოპარკის ცხოველებს არ მოექცევა ისე შეაპარა დილის 7 საათიდან დეპუტატები პარლამენტში. ამიტომ ჩვენ გადმოვინაცვლეთ უკვე საჯარო ბიბლიოთეკასთან, სადაც ქალბატონი წულუკიანი ერთ-ერთი ყველაზე ისეთი გამორჩეული სახე ქართული ოცნებისა იყო და ვეცადეთ რომ მისთვის გაგეგვენებინა ხმა, მაგრამ რა თქმა უნდა აქაც არ შეგვიშოს, იმიტომ რომ ფეხქვეშ გაცელა მონებათ აქცია, პოლიციელები ხან შეშას დაძდევენ, ხან შეშას იპარავენ, ხან კასრებს დაძდევენ და ხან პირად მცველებად აქცია ივანიშვილმა საკუთარი თავის და თანამდებობის პირების და რა ვიცი მე არაერთხელ მივმართი ამ ბიჭებს, იმიტომ რომ აუცილებლად დასრულდება ივანიშვილის რეჟიმი, ეს არის გარდაუვალი რეჟიმი, რომელსაც ასეთი საპოლიციო ძალის გამოყენებით უწევს დეპუტატების და მინისტრების გაპარება და შეპარება ღონისძიებებიდან, ის რეჟიმი არის დასრულებული და პოლიციელების დროზე უნდა მიხვდნენ იმას, რომ სიმართლე არის ჩვენს მხარეს, კანონი არის ჩვენ მხარეს და არ შეასრულონ უკანონო დავალებები. ძალიან დიდი მადლობა. თინა ბოკუჩავა ელოდება აქ გამოსასვლელში თეა წულუკიანს, რადგან როგორც ვიცით, თეა წულუკიანი გამოვანამდუოდ აქედან, იმიტომ რომ ის სწორედ ამ შესასვლელიდან შევიდა საჯარო ბიბლიოთეკაში. აქ არის პოლიციელები, აქ არიან პოლიციელები მობილიზებული. ჩვენც შიდა პერიმეტრზე ვართ, პოლიტიკოსები, აქტივისტები და ასე შემდეგ არიან პოლიციელების უკანა მხარეს და შესაბამისად ჩვენ არ გვაქვს საშუალება რომ მათ გავესაუბროთ. ასეთია ახლა ვითარება აქ თეა წულუკიანის მანქანა, როგორც ხედავთ, არის პოლიციელების მიერ გარშემორტყმული და ელოდებიან მინისტრის გამოსვლას, რომ დატოვოს მან ტერიტორია. ქეთა ცისქიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში, ასეთი იყო მთავარი ამბები ამ დროისთვის. ჩვენ პირდაპირ ეთერში მოვლენათა განმტყელების შესაბამისად დაგიბრუნდებით.